არჩევნები რომ დაინიშნოს, ვის მისცემთ ხმას? ვისა და ვინც არის. რა ვიცი, მე რა ვის მისცემ, კაი კაი ბიჭი არის ეგ. მე ვერ ვცნობ შვილად, რავი, აბა მაგათ ვცნობ. ისე უნდა ავირჩიოთ, მაგითანა პრეზიდენტი ჩვენ არავინ არ მოგვიყევს. საერთოდ შემოსავალი არსაიდან არაფერი არ გვაქვს. რა უნდა ქნას ჩვენი თანა ფენა? ეს ასაკი რო აეწია და აეწია 65-ზე აიყვანა. 60 წლისა და 55 წლის კაცს სამსახურში არსად არ იღებ. სოციალური დახმარებაც იმათ აქვთ, ვიცაც მანქანებიც აყავთ და რემონტებიც აქვთ. მე ახლა შესვლა ქუჩას. რა ვქნა, მე ესე არის და. არავისაც. ჩემ არ ჯობს მარტო. არავის არ მაქვს ჩემ ოჯახში არაფერი შევშებილი. უნდა მივცე და ისევ მიშაი, აბა ვის? ხმა. აგი ახალი რო არის, ის ვინ არის აგე? მამო, გენგო, ვის უნდა დადგე აგე? ვივანია შვილიო თუ ვიღაცა კაცი გო, რა ვინ არის გო მამო? ის ბევრ ფულს ებეჭდა მისი ჩემ აღნიშნა. იქ იწერება აგე? აბა არა დამიჭერებ, დამიჭირო რა სიჭირდები კი. აი ვინც ბუნებაში წყალს მოგვიყვანს და რეალობაში წყალი გვექნება, იმას ჩავწერთ. ეგ საიდუმლო არის, ფარულად ხდება და წინასწარ როგორ ვთქვა. საიდუმლოა. ნახავთ, მთავრობა როგორ გაისარჯება, ოპოზიცია როგორ გაისარჯება. აქ ჯერ ბაგრატიონსა და იმას მთელთან არავინ გამოგმართებს, არც ერთი ათეული. ვაუჩერი დაარიგეს 30 ლარიანი, მაგრამ სახლში გვილაგია რა. რატომ? რა ვიცი, აბა არ იქნება არაფერიო, რა ვიცი. ტრაქტორები არ არის. 30 ლარიანი რა, რას ეყოფა? აი მე ადგილმოხნე ვარ და არ ეყოფის 30 ლარი. კარგი იქნება იმადი. დასავლეთის ხალხი კოცნის და ეხება. აი ერთი კახეთისკენ ერთხელ არ მოვა. ერთი აი ეს ჩვენი ისე გავიდა გულის ტკივილი გააგონე იმაი. რომ აი ესე გემტვრება მანავის ხალხი, მოდი და დაგვენახოთ ცოცხალი. კინოში არ მინდა, შამაიერად აი კოცნე და იქნება მესადუნობა მაიჩა რა მოიგონე, დაიცა, დაიცა, დაიცა. სავალტყოფლებს რო აშენებდა ძალიან ძვირია. როგორ ბავშვი მიკვდებოდა და 2000 მთხოვენ. ძვირსა ოპერაცია გაუკეთეს, რა ქვია, მეხუთე საავადმყოფოში და 3500 მთხოვეს. ძლივს ვიშოვნე, ძლივს, აი გავიყიდე სახლი. ეგ როგორ შეიძლება ბიჭი, აგე იმხელა ბიჭი, ცოლ-შვილ მე მაგის საავადმყოფო რაც მინდა აშენებული, თუ მე მოვკვდები და მეშინიან არ გავხდი ამათ, რომ იქ 20 ძვირ მიწომენ. შესვლა მარტო 20 ლარიო. მე მერე გაშუქება ანალიზები? კაცო, ეხლა ანალიზებიო. ვაიმე ერთი უბედურობაში ვარ, თქვი რომ ეს უფულო და გლეხი ხალხი. რაც მინდა მაგითი პენსია მაგოდონა. არა მჭირდება. თუ კი ყველაფერი ძვირი იღებს, ძალიან ძვირი. კარგია რომ დადის, მაგრამ მოდი ერთხელ მეც მენახო, აბა. არ მინდა კაცო მაგი დანახვა. არა უნდა დავინახო. საავადმყოფოში შენი ბავშვი რო წაიყვანე როგორ იყო მიცი? 1000-ზე მეტი. თუ ჟურნალისტები არა შვილო, ჩვენ სამშობლოს ენას და სამშობლოში საიდუმლოებები ვერ გავიგებთ. ხალხი როგორი გაჭირებულია, მოდი რა ამხედე რა. რაღაც თოქა იქა დაიბე. დახმარებები მომდენილი. ოი მართლა, კა პენსია კიდე დანიშნა. და სექტემბერშიო. ან ვირი პატრონი. მაგისი გვეშინიან თორე იმანი შვილი კარგია. ხო. იმაი მივცემთ ხმა. ყველაფერს კარგს იმიტომ რომ აკეთებს, მაგრამ ეგ დადის დათხოვილობს. დადებითი ვარ ყოფითი ორივე. ბევრი ვიცი, მაგრამ რო ვთქვა მე ტრაქტორები რო გარიგდა შვილი, იმითა. ათა ისო ნახევარი გექტარი დამუშავდებ. რა დამუშავდებ? იქ ტრაქტორს უნდა, იქ სალიერკა უნდა. მე რაც მინდა მაგისი ერთი პატარა მეშოკით სასუქი. არა, მეშოკი. ან მოვა ისა რომ. არც სასუქი მოდის მაგ ფასში და არც კიდე მოგიხნამენ. არა. არც ერთი ვერ არის. ტრაქტორები არის სოფელში, რომელმაც უნდა მოხდე. არა, შვილო, ყველა გათავისებული. რა იქნა ის ტრაქტორები? სად არიან ის ტრაქტორები? ჰა? რა მე იმ ტრაქტორ ვერ ავხედავ. ივანიშვილმა 150 ცალი ტრაქტორი გამოუგზავნა. ხო. ქვეყნის ყველაფერი ამობენ ყველაფერს. ყველაფერს არ არის. მართლა მისცეს მოქალაქეობა იმას. მისცეს. არჩევნები რომ დაინიშნოს ხმას ვის მისცემთ? მოდი, მოდი, მოდი ბაია, მოდი თუ გეშინია, რა შენ ზორიკო ვის მისცემ? ჰა? ვინც ხალხისთვის კარგი იქნება.